Pietri cerca Shulis Borghi da per rispire va a Karshed. Arshed, ga. Ეს შეხვედრა საკმაოდ დაძაბული უნდა იყოს ჩემი აზრით. რადგან ორივე ფიზიკურ ძალებზე აგებს ჭიდაობას და ამავდროულად ორივე ძლიერია ფიზიკურად. Mareshi, Lasha Shichi, that was me. I don't talk with the product of the sobre that maybe three Hualin the Chuens Shehuadrebze, Hual Judo, Tertmetisati, than its rebat, Vinci Droid, Tres Ideumorep, Shetsuales, that's what Adre Dites, Simis Gamarum. Anton category of Shibiri sportsmen, Hop, Dap, Irvel, Vince Gamova, Tatamze, Signeba, Warlam Libertelli. Gabor very are missing out in our day, Tertmetsats, the Ormus Dor Suzi, Asiari, Mittable, Sam's Horot. Pirul Tatamze, Yasparezeps, Rachecheba, Beka Winiashuls, Isit Pirul Tatamze, Batuhan, FM Gillis, Shechteba, Turkish Armor Mat Gendels. Dimets on Snaps, Acheheba, Askilogram Sharkos, Monatil, Robert Smogersenebat, Adam Okroashvili, Ichida Vjershem, the Glevan Matiashvili, Magram Matimots in our day, Jets Nobil Niara, and Dakedangam Dinare. Mati Shekodris Datskabis Drots Pro Ararib Zustat Mititebuli Darat Mounda Artis Tatami Sadichi Daweben Dahloebi Tormetsat Shemdek Piruelis Tutmeti Otsutidan Daitreboke Merut Pinaluri etapim Zimetsona Shidaki as far as a ben Okruashuli da Mati Ashuli. I said Cheheba Hualin del Trezeki Gunduri as Parezoba Gunduri as Parezoba Dilis. ცხრა საათიდან არის წესით. ვაჭერ წილის ხრა არ ყოფილა და არაფერი არ ვიცით. სამის ნახევარზე არის ვაჟების ფინალი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კვირა სამის ნახევარზე ჩვენ ყველანი ერთად მივუსხდებით ტელევიზორებს. შეხვედრა დავით როგორც ტატალაშვილის ფინალი წარმართა მსაჯმა იგივე მიმდევრობით მიყავს მსაჩეს შეხვედრაც აუყოლიეს გაფრთხილებები გერმანელ სპორტსმენს მარეშს უშეღავათო ერთნაირ ბრძოლაში მე მინდა ვთქვა განსაკუთრებული ფრანგ სპორტსმენს არაფერი არ გაუკეთებია მაგრამ პირადი შეხედულებები ძალიან ბევრს ნიშნავს ალბათ აი გაათანაბრა. Აი ძალიან ესეთი საინტერესო მომენტია, ორწუთ ნახევარზე ცოტა ნაკლებია დარჩენილი და მოდუნების უფლება და პასიურობის არცერთს აღარ აქვს. Არცერთს მოიხსნება უკვე მეოთხე გაფრთხილების შემდეგ. ტემპმაც იმატა, დავით თუ აკვირდები. ხო, სხვა შანსი არ დაუტოვა მსაჯმანად. Ხელობენ ორივე სპორტსმენი რაღაც ნუ გერმანელი გასაგებია მეტი პოტენციალი არ აქვს ასაც ხშირ შემთხვევაში აკეთებს იგივე სტილით ჭიდაობს დღესაც მაგრამ გასაკვირია ფრანგი რატომ არ აქტიურობს ად არის მისი ეს ილეთების კასკადი რატომ არ ცდილობს მრავალ ფეროვანი გახადოს თავისი ჭიდაობა. Მე ნამდვილად ვერ ხვდები. Ალბათ არ არის სათანადო ფორმაში. ეს მიულერი ოლიმპიური პრიზიორი მძიმე წონოსანი. მარეშის სეკუნდანტი. I
მარტო საჯდომზე დასვა. მეტი ვერაფერი ვერ მოახერხა მარეშმა, აქედან გამომდინარე არ შეფასდება როგორც ხდება. ცნობებიც განიცდიან. დრო ცოტაა დარჩენილი. სამ-სამი გაფრთხილება აქვს ორივე სპორტსმენს. აი ეს მისი საფირმო შესვლა ერთხელ დაგვამახსოვრა მან ამ ფანდით თავი. ნუ აქ მეოთხე გაფრთხილება ალბათ ძალიან უნდა გამოიკვეთოს აქტიურობა რომელიმე სპორტსმენის წინააღმდეგ შემთხვევაში არ ამგონია ესე თავისუფლად როგორც წინა გაფრთხილებები დაარიგავს საჯმა ისე გასცეს მეოთხე წითელი ბარათი. სულ რაღაც 5 წამი დარჩა. არა, დამატებითი შეხვედრის ძირითადი დროის დამთავრებამდე და დაინიშნა დამატებითი დრო. ხო, ძალიან დაძაბული გამოდგა ეს შეხვედრა. მოსალოდნელი იყო, მაგრამ მაინც რომ მეცველოდით ალბათ აი ამ სპორტსმენისგან. არა, ილეთს ვერცერთი ვერ ახერხებს. ძალისმიერი ჭიდაობა აქვს ორივეს. რაც მე პირადად არ მომწონს მარეშის ესეთი ზედმეტად ძალაზე აგებული ჭიდაობა. ხო, მაგრამ რომელიღაცა დაიღლება ბოლობა. Ну, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომელიღაც უფრო მეტად. ამ დაღლას დიდი დრო არ უწერია, უეჭველად რომელიღაცა სულ ახლო რამოდენიმე წუთში, შეიძლება ერთ წუთშიც დამთავრდეს შეხვედრა. აი ამ ილეთს ძალიან დიდი ენერგია ჭირდება და რა შეხედო ამ ფრანკ სპორტსმენს ეთვის ადამიანი დაიღალაო, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში ილეთს ასრულებს. თუმცა ბოლომდე ვერ შეესრულა ისე როგორც საჭირო იყო. აქ უკვე აშკარად ეთქობოდს და გამოიკვეთა, ოდნავ გამოიკვეთა ფრანკის აქტიურობა. აი ხდება, მე მგონი კი არა, იპონი. თქვი ზუსტად ერთ წუთში ნაღდათ გამართლდა. როგორი გულდაწყვეტილია გერმანულთან წვრთნა. მიულერი. მეც დამიწყვიტავს მასე გული დავით. პირადად. მაინც მოახერხა გაკეთება. მაინც მოახერხა ფრანგმა. სოფლიო ჩემპიონმა პიეტრიმ. პრინჯაოს მედლის მოპოვება. და ახლავე 7 წუთი დაჭირდა იპონის გაკეთებამდე. და ამ შეხვედრის მოგებამდე. ახლა საჯი ტატამზე გაიშვერს ხელს. გამარჯვებულისაკენ და ოფიციალურად გამოცხადდება გამარჯვებულად ლოიკ პიეტრი. Thank you.
და აი ამდენი ხნის ლოდინის შემდეგ სულ მალე გამოჩდება ავთან რიჭრიკიშვილი. სოფლიო დონის შეხვედრას ველოდებით, დავით. ორი სოფლიო ჩემპიონი გამოცდის ძალებს. და ჩვენი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ქართველ ავთანდილ ჭრიკიშვილს ექნება. თავისთავად ამას ელოდება. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი, რადგანაც ხა შვეულებრივ ჩახედავდა გრაფიკს ინტერნეტის საშუალებით.